ჩვენ უფლებადამცველთა გაერთიანება და ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაცია და რიგი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც გვიერთებიან ამ საკითხში, გამოდივართ ინიციატივით, რომ მოხდეს შეწყალების კომისიის რეფორმირება, აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში თავად შეწყალების კომისიის ხელმძღვანელს და წევრებსაც ანალოგიური პოზიცია აქვს, რომ გარკვეული ცვლილებებია საჭირო, ვინაიდან ის წესი, რომელსაც ხდება შეწყალება, ვერავითარ კრიტიკას ვერ ეძლევს, იწვევს უკმაყოფილებას და ნებადართულობას ციხეებში, საზოგადოებაში. ჩვენ ვნახეთ უცხოური მაგალითები, როგორ მუშაობს შეწყალების კომისიები ამა თუ ქვეყანაში და უნდა გითხრათ, რომ იქ არის დაწესებული გარკვეული რეგულაციები, გარკვეული მიდგომები, თუ როგორ უნდა მოხდეს შეწყალებები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ანალოგიური უნდა მოხდეს ჩვენს ქვეყანაშიც, ვინაიდან არ შეიძლება, როდესაც განსაკუთრებით მძიმე დანაშაულში ჯავდებული პირების შეწყალება ხდება და ნაკლებ მძიმე დანაშაულში ჯავდებული პირები წლებიან, გაელოდებიან საერთოდ საკითხის განხილვასაც კი. და ეს არის უკვე სერიოზული პრობლემა და შემდგომში იწვევს საკმაოდ სერიოზულ ნებადართულობას, როგორც აღნიშნეთ, ციხეებში, ზაფხულში შარშან იყო შიმშილობა, ბუნტი თითქმის ქალთა კოლონიაში და ხშირად აი ამ შეწყალებებს აქვს შემდგომი სარჩული, რომ ხდება პოლიტიკური ნიშნით, ხდება რაღაცა ქვენაბრძნობებით, გარკვეული შეწყალებები და მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს დასაბუთებული თითოეული შეწყალება. შეწყალების კომისიამ თითოეულ პირთან, რომელიც უნდა იქნას შეწყალებული, უნდა გაიაროს გარკვეული კონსულტაცია, ანუ რეალურად უნდა მოხდეს ამ ადამიანთან შეხვედრა, იმიტომ რომ უნდა იცოდნენ ადამიანებმა ვის იწყალებენ ჯერით. მერე უნდა მოხდეს გამოთხოვა საქმის საერთაშორისო დაწესებულები და ხშირად ხდება მხოლოდ ინფორმაციის რაღაც ეროვნულ გამოთხოვა, ისე რომ იქ არ ხდება შესწავლა წარსულისა სხვა პერიოდებში როგორ იქცეოდა ეს ადამიანი გასულ წლებში, შეიძლება იმ ერთ ოქტომბერში არაფერი არ დაუშავებია, მაგრამ წინასწრებში სერიოზული დარღვევები ჰქონდა. უნდა მოხდეს მისი პიროვნების აგრეთვე შესწავლა დანაშაულთან მიმართებაში, ანუ კულტურის მატარებელია თუ არა, რეალურად ეს პიროვნება რამდენად შეიძლება რომ გამოსწორების გზაზე დადგეს, იმიტომ რომ დღეს როდესაც პირობით მჟავში აქვს ადამიანს შადენილი დანაშაული, როდესაც 3-4 დანაშაული აქვს შადენილი და შემდგომში ეს ადამიანი გამოდის და პიროვნებები, რომლებიც წლებია ზიან და ყველა კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ, რომ მათაც უნდა შეეყოთ ეს შეწყალება და ვერ ხდებიან, ეს გარკვეულწილად იწვევს გაუგებრობას საზოგადოებაში. და ჩვენც მე და ლექსოც და ჩვენი ორგანიზაციები ვფიქრობთ, რომ ეს წესი უნდა შემუშავდეს, ან უნდა იყოს რაღაცა წესი, გარკვეული კრიტერიუმი, თუ აი რა კრიტერიუმით მოხდება თითოეული ადამიანის მიმართ აი ამ შეწყალების განხორციელება. ანუ წესი არ არსებობს, თუ არსებობს წესი და არ ხდება მისი დაცვა, რა არის პრობლემა? იცით რა შესაქმე, გარკვეული კრიტერიუმები რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ პრეზიდენტის მიერ ექსკლუზიურად როდესაც ხდება შეწყალება, ის არავითარი წესი იქ არ მოხდება. ან პრეზიდენტს შეუძლია ერთი დღე როზის ციხეში ის ადამიანის კი შეიწყალოს. და ეს იწვევს გაუგებრობას. თითოეული, ეხლა მე დავუსვი კიდევაც შეწყალების კომისიის წევრებს, ქონდა ჩვენ სულ სხვა ფორმატში შეხვედრა, კახი-კახიშვილთან ქონდა შეხვედრა და კახი-კახიშვილი საერთაშორისო დაწესებულების თემამ გადაინაცვლა საერთოდ მეხუთე კლასზე და გადმოვიდა შეწყალების კომისიის წევრ, როდესაც იგი ესწრებოდა კომისიის რამდენიმე წევრს და თქვით, რომ აი რატო ხდება? ნუ პრეზიდენტს აქვს უფლება, რა უფლება აქვს? თვით პრეზიდენტიც კი, როდესაც იწყალებს, რაღაცა კრიტერიუმით უნდა იწყალებდეს. არ შეიძლება ესე, რომ ადამიანს იწყალებდე საკუთარ ნათესავებ პარტიული ნიშნით ხდებოდეს და ამ დროს სხვა ადამიანები, რომლებიც ასევე შესაძლოა, რომ აი ამ ექსკლუზიურ უფლებას დაემორჩილონ და დაექვემდებარონ, რომ არ იწყალებს აი ამ წესის მიხედვით. თავად ის შერჩევის კრიტერიუმი თავად კომისიის წევრებიდან, ესეც კიდევ განსახილველი. არ შეიძლება, რომ 6 შეწყალების კომისიის უმრავლესობა იყოს საერთოდ ისეთი დარგის წევრები, რომლებიც მიეკუთვნება სახელოვნებო დარგს, მსახიობები, რაღაცა ფსიქოლოგები, როცა სხვა დარგების, ან უფრო იურიდიულ სფეროსთან შეხებლებაში მომუშავე სპეციალისტები არის 1-2 მხოლოდ. და მე ვფიქრობ, საერთოდ იქ კომისიის წევრების გაზდაზე შეიძლება იყოს ფიქრი. საერთოდ აღნიშნული სტრუქტურის უფრო გამოყოფაზე არის საუბარი, რომ იყოს ეს ცალკე სტრუქტურა, არის საუბარი იმაზე, რომ იყოს რაღაცა სახელმწიფო რომელთა სტრუქტურასთან მიბული. ამაზე მუშაობაა საჭირო და უნდა მოხდეს ამის მოკლე დროში ამისი განხილვა, იმიტომ რომ კიდე ეხა მოვა აღარ შეწყალება და კიდე დებათაღილოს გამოიწვევს. მერე ადამიანებს რომლის შეაქვს განცხადება შეწყალების კომისიაში, უნდა იყოს რაღაცა უარი დასაბუთებული, რატო ხდება მათი საქმის განხილვა. იმიტომ რომ ადამიანებს შეაქვს პასუხიც არ აქვს, რომ აი
აი რატო არ ხდება რომ საქმე მათი იქნას აი ამ კომისიაში გამყრება. და მე ვფიქრობ რომ აი ამ კითხვებზე თუ პასუხი არ იგას და არ გაეცა და მუშაობა არ დაიწყო, ჩვენ გეუბნებით რომ სერიოზული პრობლემები გველის ციხეებში და ამის ნიშნები არსებობს უკვე. და მე ჩვენ ახლა ადვოკატები ვარ პირველ რიგში და ხვდები პატიმრებს და გვაქვს რა ინფორმაციები თუ რა განწყობილებებია იქ აი ამასთან დაკავშირებით. პრობლემებში არ გულისხმობთ რამე არაეულო. დიახ, არაეულო ხო ხარ. რა თქმა უნდა, ეხლა როზის საქმეში მაგალითად პიროვნებები. და ზის 1-5-6 წელი ერთი პიროვნება, აქ ნაკლებად თქვა დანაშაული ჩადენილი და 60 ჯერ შეიტანა განცხადება და არც ერთხელ არ განიხილვა და ეგრე გუში შესული პატიმარი, რომელმაც ყველობა ჩაიდინა, განზრახ ესე იგი, განზრახ ყველობა ჩაიდინა, არის ესე პირობის ჯარში ჩადენილი დანაშაული და 5 დღის შესულ ადამიანს ეხება შეწყალება. ხო იწვევს ეს უკვე სერიოზულ უკმაყოფილებას, ხო? და ამიტომაც იყო რომ ზაფხულში დაიწყო დიდი სერიოზული პუნქტი ქალთა კოლონიაში. არის რამე ერთხელ იქნება რა იმე. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ყოველდღიური შეხება. აი რა სახის რამე კონკრეტული მაგალითს რომ მოვუყაროთ არის ამის. პატიმრები გამოხატავენ უკვე იქ არის ცდელობები, ვენების გადაჭრის ცდელობებიც იყო, ცდელობები კი არ მოხდა უბრალოდ ესეთი ფაქტები და ცდელობებიც იყო პრინციპში, იყო აგრეთვე თვითდაზიანების ცდელობები სხვა კუთხითაც და ასევე არის გამოხატული პოზიცია, რომ ხშირად არ ემორჩილებიან დაწესებულების ხელმძღვანელებს, იმიტომ რომ უხეშად არ მოწესრიგს, რომ უკმაყოფილოები არიან და ნებათაღელო არის სერიოზული ამასთან მიმართებები და ამას თავად მინისტრიც არ უარყოფს, ბატონი კახტაშვილი, როდესაც საუბრობს იმაზე, რომ ამას შეიძლება პრობლემა შექმნა. და ამას საუბრობს ეკაბესელიას, ამას საუბრობს ის ადამიანები, რომლებსაც პირდაპირ შეხება აქვს ალექსანდრე კობაიძე ახალგაზრდა უფლებო დამცველთა ასოციაცია. 2014 წლის 120 საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულების თანახმად აღნიშნული შეწყალების კომისიის დაკომპლექტების დაკომპლექტება ხდება, ვფიქრობთ, არა სტანდარტულად, სადაც აბსოლუტურად ყველა უფლება დამცველს ვფიქრობთ, რომ უნდა მიეცეს იმის საშუალება, რომ თავის პოზიცია დააფიქსიროს. ჯერ ერთი პირველ რიგში რაც არის მნიშვნელოვანი. მეორე საკითხი ის არის, რომ ამ კომისიას არის ფაქტიურად ეს კომისია გასაგებია შედგება ისეთი პიროვნებებისგან, რომელიც საზოგადოებაში გარკვეულ ავტორიტეტს სარგებლობენ, თუმცა აქ აღსანიშნავია, რომ ხშირად როგორც ნიკოლოზმა აღნიშნა, იწვევს ისეთი გადაწყვეტილებების მიღება პრეზიდენტის მიერ, რომელსაც დიდ აღშფოთებას გამოიწვევს ხოლმე საზოგადოებაში. ერთ-ერთი მსგავსი მაგალითი იყო კაკო ბოლგოფიძის ძმის შეწყალება. აქედან გამომდინარე, ჩვენ აღნიშნულ ბრძანებულების თანახმად ვთავაზობთ პრეზიდენტის ადმინისტრაციას, რომ კიდე უფრო ჩაშალოს ეს აღნიშნული ბრძანებულება, გამოიცეს ახალი ბრძანებულება შეწყალების კომისიის სრულებების შეტანის თაობაზე და აბსოლუტურად ნებისმიერი პრეზიდენტის გადაწყვეტილება, რომელიც კონსტიტუციური უფლებაა მისი და 72 მუხლი კონსტიტუციის თანახმად პრეზიდენტს ანიჭებს დისკრეციულ უფლებამოსილებას, რომ თავად მიიღოს გადაწყვეტილება, აი ამ უფლების თანახმად უნდა იქნეს დასაბუთებული თუ რატო უნდა შეიწყალოს ნებისმიერი ჩაბუთებული პიროვნება. აქედან გამომდინარე, ჩვენ პრეზიდენტს წერილობითაც წარუდგენთ ჩვენს მოსაზრებას და იმედი გვაქვს, რომ ჩვენს მოსაზრებას ის ჩაფრის მნიშვნელოვან საკითხად და ნებისმიერი პრეზიდენტის გადაწყვეტილება არ აქვს მნიშვნელობა ის ცოლიზმა შეიწყალებს თუ სხვა პიროვნებებს შეიწყალებს, უნდა იყოს დასაბუთებული, რომ საზოგადოებამ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაიგოს თუ რატო იღებს პრეზიდენტი ესეთ გადაწყვეტილებას. ჩვენ იმედს გამოვთქვათ, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია გულისხმობით მოეკითება ჩვენს განცხადებებს და ერთხელ და სამუდამოდ ეს გაუგებრობა და ქაოსი და შესაძლო დანაშაულებრივი ეჭვი გაქარწყლება საზოგადოებაში, რადგანაც არის საზოგადოებაში მუსწირებს ადრე, რომ შესაძლოა შეწყალების კომისია შეგნებულად აკეთებს იმას, რომ ისეთ მჯავრდებულების სიას წაუდგენს პრეზიდენტს, რომელთაც შესაძლოა რაღაც ანგარების ხასიათი ჰქონდეს. ამიტომ ჩვენ ამას რა თქმა უნდა დავუგმოთ ყოველთვის და ვებიჯმენთ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებებს, ამიტომ მოვუწოდებ პრეზიდენტის ადმინისტრაციამ, რომ დაუყოვნებლივ უფრო გამჭვირვალე გახადოს შეწყალების კომისია ჯერ ერთი ეს და შემდეგ ყოველი გადაწყვეტილება პრეზიდენტის უნდა წერილობით იყოს დასაბუთებული და რა თქმა უნდა ინდივიდუალურად უნდა იყოს შესწავლილი ნებისმიერი პიროვნების შეწყალების აქტის გამოცემის საფუძველი და ჩვენ
თუ აღნიშნული პრეზიდენტის ადმინისტრაცია ჩვენს რჩევას მიიღებს, ძალიან მოხარულებ დავჩენთ.